ბოლოს კიდევ ერთხელ კურიოზები ჩვენს ეთერში. ანუ რა თქმა უნდა კურიერის არქივში არაერთი სახალისო კადრი გვაქვს შემონახული, მათ შორის ჩვენიც. ჩვენ დღეს თქვენ გაიგებთ რა პირობებში უწევს დიმიტრი ობოლაძეს მუშაობა პირდაპირ ეთერში და რა ხდება ხშირად კურიერის ბოლო ბლოკში. უნდა მითხრათ რა მაშინ. მომზადნებს გავისვა. მერე ისე უნდა გადაისვა ხელი ერთი და всё, ეს გადაიღე რა საყურე რა. მამა აქვს შესაჭრელი და საშინელად გამოვიყურე. გუნტური. თმა ხო კარგად მაქვს. გუნტური. ხო კაი კადრია. გამხდარი. ახლოს ძალიან ახლოს ხარ და გინდა რომ პუტკუნა გამომაჯინო. კრუპნი არა იყო რა მაბერებს. აი ეს უნდა გამოვიყურებოდე? მოვიძრო? არ ჩვენ ვარ, ანუ ტვილობზი ვარ. პომადა არა მაქვს წასული. არჩევნების მერე მანქანიდან არ ამომივხიდ, ჯინსები, ბოტასები, პომადა, ყველაფერი ყრია რა. და ამასობაში თურმე პარლამენტში შევედით. ეს ფეხები ეს რა უნდა მექორწიებია გახდა? თავმჯდომარეს ძალიან დიდი ძუძუები აქვს. დამამაგრებინე ესე რა გავაკეთო? მაგას. ძუძუს გულისთვის ქალი ხო შეიძლება მოგეწონოს, მაგრამ შეგიყვარდეს და ცოლად მოიყონო, აი. არა, ძუძუები შეგიყვარდებათ. თრიენ რა. გოგონას ველაპარაკები ხო ხედავ ძმა? არა, გოგოებიც კარგები ხართ, მიკროფონებიც კარგები. ძალიან ცოლზე ვართ. მე როცა წიგნს ვკითხულობდი, თქვენ ძველ ბიჭობდით პლეხანოვზე. ქალბატონო ელენე, მე მახსოვხართ, არც ფეხბურთში არ გეჯიბრებოდით. ახანაგური მატჩი. დასავლეთ საქართველოს ბავშვთა სარაგბო ფესტივალი. რუკნისთან წინა გამართულ შეხვედრაში ზაზა ხვაჩულიამ 26 წუთი ითამაშა. მომდევნო შეხვედრას 25 დეკემბერს მოქმედი ჩემპიონის კირილ პავლიევის წინააღმდეგ გამართავს. მაინტერესებს არჩევნები როდის ჩატარდება, ამის აუგასა. ტუალეტი მინდა ეს შევვარდები ტუალეტში. ძალიან ცუდად ვარ. და ჩემ წინ კაცი არ დაწერა, რა ვიცი. ასეთი იყო სპორტ. ამბობენ რომ ისო ყველაზე მეტადო ქართულ ნაწერში ფუნჩულები მოეწონათ, მართალია? კი, ჩვენმა ჟურნალისტმა დავით ერაძემ ესე თქვა, რომ 50 ფუნჩულა შეჭამეს. დღევანდელი ლარის მდგომარეობიდან დასრულებული იგივე საჩხერე უკაცრავად რა ჩემი შვენი, ჩემი ისეც ოკუპირებულია და მასზე სრული კონტროლი სწორედ ვლადიმერ პუტინსა და რუსეთს აქვს. შესაბამისად, გული გამისკდა სულივით რო დადექი. მე მზიამზე ღმერთი ვარ, კაცობრიობის ღმერთი, ჭეშმარიტესი ღმერთი, დედამიწის, თვით ღმერთის შვილი ვარ. მე ნინო ბურჯანაძეს ვირჩევ, რადგან ის არის ნამდვილი დედოფალი იქნება. თამარ მეფე. რომელი დრო არის ახლა შუქი უნდა გაიქრებოჟა და უნდა იყო მელაჟ ადამიანი. შუქი. არა არის გენაცვალი რა, აი პატარა ნიო, კი არ გეხუარება, აი. ლექსით გითხრათ, ნინოზე გითხრა, გითხრა. Я гениальный сыщик, мне помощь не нужна. შენ განათეგმნელი მხარე, უკვდავი ნერკი ისევ ახარე, ტიღმის მასიბელე. Найду я даже прыщик на теле у слона. აი თუ წავისულ უყუნებ ეგ გამოჭერით. დღეს გაიმართა საქართველოს მოიმე, გავიჭრით. დროშა არის მნიშვნელოვანი სიმბოლო და გვიხარია, რომ დღეს ამ ღონისძიებაზე, აუ გვიხარია რატომ მითხარი, ეხლა ეგ უნდა ვილაპარაკო. ასევე მობილიზებულია სანაპირო დაცვის დეპარტამენტი, აუ სასაზღვრო და ერთ პატარა და ის ეს ჯილდები გადმოგვცეს, თეატრმა მიიღო. მაპატიეთ. საქართველოს ეს გავიწყებთ, კაი, ჩვენში დარჩება, ხო ეს? რეჟისორმა მიიღო ჯილდო, დირექტორმა თეატრისა და მე მივიღე გაგეცინებათ ახლა. სკლეროზი. მეორე სართულზე აქ იჯდა, მუშაობდა სამხატვრო ხელმძღვანელი და თავის სკამიანად ჩამოვარდა. რეჟისორი მთავარი ჩამოგვივარდა ზემიდან. ჩამოინგრევა კიდე რაღაც. საქართველოს. დავიწყე მორნამენტებიდან მუშაობა გადატანა ამ კოლექციაზე. ბაი ბაი. შო, ყველაფერი. ვაიმე, მაცადე ერთი წამი ვერ ვსუნთქა. ქალბატონო, ეთერში ვარ ერთ წუთში დიდი ბოდიში. რას აცხადებენ მმართველ გუნდსა და ოპოზიციაში ნინო სამყურაშვილი გვეტყვის, ნინო გისმენთ. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აცხადებენ და საუბრობენ იმაზე, რომ ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო მოიცა, ერთი წამი ეს მიაღებინე, ქალბატონო, აქეთ მოდით. გაჭედა იმან და აი, რო გვითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ქადაურთე ნადიბაიძეს რა. დღევანდელი დღესასწაული. აუ, გაგანა, ერთი წუთით რომ მოხვიდეთ შეიძლება? ერთი წუთით მოდით თუ შეიძლება, ერთი წუთით რომ მოხვიდეთ. აი ჩაწერე ეს რა. აი, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის დღევანდელი დღესასწაული, ვისთან ერთად ჩამყიდე ეთერშია ნინო, მოსალოდნელი სამთავრობო ცვლილებების განხილვა თუ არის სწორედ სამთავრობო ცვლილებები იყოს, რადგანაც პრემიერ-მინისტრს რამოდენიმე დღეში აქვს გადაწყვეტილება მის საღები. ელექტროავტომობილის დამტენი. მთავრობ ვიქტორ დოლიძეს საკითხზე კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებთ. მთავრობის სხდომა უკვე ერთ საათზე მეტია მიმდინარეობს. პრემიერ-მინისტრს ეს ნინო სამყურაშვილი იყო. ხელისუფლება თვლის, რომ თვლის არა, რაშვება ელოდება, არა ვარაუდობ. ოთხე ფორუმი, სადაც ილჰამ ალიევთან ერთად არის ილჰამი, ხო, ილჰამი ქვია. ზაზა პაპუაშვილი, ბიბილაშვილი შენობის აი რა ბიულეტენზე არ დარჩა სახალხო. კერძოდ მე-18 მუხლის დარღვევა, რომელიც მიუთითებს ევროკონვენციის მე-18 მუხლი, რომელიც მიუთითებს საპარლამენტო არჩევნების მაჟორიტარულ ოლქებში უნდა გაიმართოს. მე რა გოგონას ლაპარაკობ? ვაიმე გოგო! ელოდებით, წარმატებებს გისურვებთ. სხვა შუა დღე სულ რამდენიმე წუთში დაიწყება, უკვე დაიწყო დიმა. ეს სიტყვებში ორივე მხარემ ძირითადად ყურადღება გაამახვილა იმაზე, რაც ცდილობენ მოიყვანოს საერთაშორისო. მეც აკეთე. რატო წევ კამერას? ტრალი ვალი. ვამთავრებ ამით, ვამთავრებ. ვარჩა? ვარჩა. რა ოქრო ვიყავი ღმერთო.